Сценарის ავტორი ფილ ჰერნეიჩ. Ის ხაპრების თეატრის სიამაყე წარმოგედგენ სპექტაკლს დიდი თეთრი ძალზვიგენი. იყო და არა იყო რა. იყო ერთი პატარა ლამაზი კუნძული, სახელად კატოლინა, სადაც ზაფხულობით ყველა მიდიოდა, მაგრამ ამ ზაფხულს მათ ყველაზე უსიამოვნო სტუმარი ყავდათ. მორიგი მშვენიერი დღე პლაჟზე. სამარჯობა სერფეროსე, რა ხდება? ისეთი არაფერი სერფერო კიდი. ტალღებზე სასრიალოდ მოხვედი. მიყურე და გაგაოცებ. საუცნაურია, რა უზარმაზარი ტალღაა. დიდებულია. ამაზე აუცილებლად ჩავდგები. მიყურე სერფეროსე. რაო? Zvi, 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 Kenny! Das am Bobs? Arkat kamok diso? Am turistem sraga da e martat. Apa movem zadot? Why? Vachteba! Toki chire. ყურეთ, ეს უკვე მეტის მეტია, ჩემი საყვარელი სერფინგის დაფა განადგურებულია. ოჰ, მის კბილის ექიმობას ნამდვილად არ ვისურვებდი. გაიწიეთ, გამატარეთ. მე ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება ვარ. ეს რა ლაპარაკია ზვიგენებზე? ამ წლებში ზვიგენი არასოდეს ყოფილა და შენ ეს კარგად იცი. ხო არა? აბა ეს ვინ ჩაიდინა? ფერია? არა, ზღვა ღელავდა შესულელო. ახლა ეს დაფა გადამალე. თქვენ ტურისტებს აფრთხობთ. მე პლაჟი უნდა დავხურო, სანამ არ გავარკვევთ იქ რა არის. არავით არ შემთხვევაში. ასე არა, მე ვარ უფროსი მაშველი და ვამბობ, რომ პლაჟი დაკეტილია. მე კი მერი ვარ და ვამბობ, რომ შენ გათავისუფლებული ხარ. ეჭუკარეშია. ეს ზვიგენის კბილების კვალია. დიდი თეთრი ძაღლზვიგენისა. გმადლობ დედა. ყოველთვის მინდოდა მაშველი ვყოფილიყავი. რა საოცარი სამსახურეა. მთელი დღე წევხარ და ტალღებს დაზდევ. ეს კი მართლაც კარგად გამოგდის. მე რო ფანგორა, ლაჟები უნდა დაკეტოთ. წლები უსაფრთხო ვერ იქნება, სანამ იქ ზვიგენია. არაფერიც. მეცნიერები ყველანი ერთნაირები ხართ. წადი პეპლები დაიჭირე, დოქტორ ოჩიპ. პლაჟი ღია. მიშველეთ. იმ კატას დახმარება სჭირდება. ახლა შენ ხარ მთავარი მაშველი. რამე იღო? რა? გინდა რომ ბეწვი დავისველო? კოჩახ ძვირფასო. ზვიგენი. გამიშვით, გაიწიეთ, გამატარეთ. დაგიჭირე. უკან დაიხიეთ. ეს არის ზვიგენი? წლებია კატოლინა ასეთი გადაჭედილი არ მინახავს. რა ხდება? რა ხდება? ახლავე გაჩერდი თორემ გიჩივლებ და ზარალის ანაზღაურება შენს მშობლებს მოუწევთ. გაჩერდი მეთქი. რა გინდათ? მე რო ფანგორა. ძალიან არ მსიამოვნებს ამის თქმა. მაშინ ნუ მეტყვი. დოქტორ ჩიპს იმის თქმა უნდა მე რომ ის ბავშვები ისევ პლაჟზე არიან. გინდა თქვა რომ ზვიგენი აქედან გამომიშვით. მე ბავშვობაში ამ ატრაქციონზე ვიჯექი ხოლმე. მე
ამ აბეზარის ზვიგენის თავიდან მოსაცილებლად თქვენი დახმარება მჭირდება. სერ ფეროსემ, თქვენ სამუშაო ადგილზე უნდა დაგაბრუნოთ და ყველას, ვინც დაგეხმარებათ, საჩუქრებს დავურიგებ. საჩუქრები დაივიწყეთ. რაო? მე ფული მინდა. კარგი, კარგი, უბრალოდ მომაცილეთ ეს ზვიგენი. გავიგონე, როგორ დაგპირდით ჩემს სამუშაო ადგილს იმ ზარმაც სერ ფეროსემს დედიკო. ნუ ღელავ ძვირფასო, ხომ იცი ჩემი დევიზი არასოდეს დადო ისეთი პირობა, რომლის შესრულებასაც აპირებ. გეკმა როგორია, დოქტოროჩი? ნუ ღელავთ, მე ბადე მაქვს. ვერ გიჭერ, ბადე გადააგდე. ახლა ბადე აღარ მაქვს. ეს ნიშნავს, რომ უნდა ვინერვიულო? არავითარ შემთხვევაში. ყველაფერი წესრიგშია. მე ანკესიც მაქვს და სატყუარაც. ჩვენ თევზაობა მოგვიწევს. ჩვენ წავალთ, სათევზაოთ, სათევზაოთ წავალთ. ზვიგენის ხმა, შემომესმა, სათევზაოთ წავალთ. დარწმუნებული ხარ, რომ ეს ხის ძვალი რამეში გამოგადგება? აბა რა, დოქტორო ჩიპ, დაიწყეთ წყალში ხის ნაჭრების ჩაყრა. მოდი ზვიგენო, აქ მოდი. ვაი, ეს ზვიგენია. ოჰო, ბეჯუზე გადავრჩით. კარგი, ჩვენც ვიწყებთ. ყოველთვის მინდოდა, რომ მაღალი ყოფილიყავი, მაგრამ ეს სასაცილოა. მადლობ, ძალიან დამეხმარეთ. ხია ზღვაში მიგვათრევს. არ გამოუვა. არა, ზვიგენი ძალიან ძლიერია. ჩვენ უკან მივდივართ. ახლა კი საწვავი ძგვითავდება. არა. ნიტავ რას აპირებს? რაც არ უნდა იყოს, მე სულაც არ მომწონს. არა. ეს რაღაა, დოქტორო ჩიპ, ჩემი ბოლო გამოგონება. ზვიგენს საწინააღმდეგო აირი, თუმცა ჯერ არ გამომიცდია. შვიდობით, ზვიგენს საწინააღმდეგო აირო. სასიამოვნო იყო შენთან მეგობრობა, სერფერო კიტი. როგორც ჩანს, საში დიდ ტალღებს დავიპყრობთ. მადლობ, სერფეროსემ. ნეტა ვიცოდე, რატომ იქცევა ზვიგენი ასე საზიზღად. ამას რაღაც მიზეზი უნდა ჰქონდეს. კონი ვიცი რა მიზეზია, შეხედეთ? მოდი ზვიგენო. კილა, მე შემიძლია დაგეხმარო მართლა? მენდე მეგიშველი. მოდი აქ ბიჭუნა. ახლა კარგად იქნები. ვაშა! შენ ეს შეძელი სერფერო კიტი. ახლა ნაპირზე როგორ გადავბრუნდეთ? პანიკას არ აკვეთ. მე გეგმა მაქვს. წამოგრიფეთ ხის ნაჭრები და ანკესი. წაფათ. ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს აქედან გასვლის შანსი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ახალ გაუმჯობესებულ კატამონიკას ნავის მისადგომზე, რადგან მე თქვენი მერი ვარ, დიდი ყურადღება დავუთმე ამ პრობლემის გადაჭრას და მინდა იცოდეთ, რომ წყალი სრული ადუსაფრთხოა, ზვიგენი აღარ სადაა, პრობლემა გადაჭრილია. რა გინდა? ხომ ხედავ, რომ სიტყვით გამოვდივარ. ნუ მე ზუზუნები, რა თავხედობა? ზვიგენი! ზვიგენი! მადლობ, ზვიგენო. ჩვენი ჯილდო მოგვეცით, მერო ფენგორა. რა ჯილდო? თქვენ ჯილდოს დაგკვეთით ზვიგენის პრობლემას თუ გადავჭრიდით. სერფერმა სემმა კი თავისი სამსახური უნდა დაიბრუნოს. დაივიწყეთ. მე გადავიფიქრე. Ha
არა. ოღონდ ჩემი ახალი ნავის მისადგომი არა. მე ეს არ მიგულისხმია. დაგვეხმარეთ. დაგვეხმარეთ. შეგიძლია სამუშაო ადგილი დაიბრუნოს ეთეროსემ. მე მაინც არ მინდოდა. უბრალოდ უთხარი გაჩერდეს. ყველაფერს მოგცემთ, რასაც მოისურვებთ, შეაჩერეთ იგი. თუ გინდა მე რიყავი. კარგად გამოგივიდა ზვიგენო. კარგი ძაღლზვიგენი ხარ. ასე სწრაფად არა. გადავბრუნდით, მიშველეთ. დამავიწყდა რომ ცურვა არ ვიცი. მე კი სულ დავსვალდი. მას შემდეგ ყველა ბედნიერად ცხოვრობდა.